ძვირ ფასებო. როგორ ხართ დაშვებით? დღეს ძალიან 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 ცხელი დღეა. იმედია მივალცოცხალი. დანიშნულ ადგილამდე. მოკლედ. ეხლა მაქვს შემდეგი გეგმები. უნდა წავიდე ახმეტებისკენ. იუსტიციის სახლში უნდა ვიყო ჩემი პირადობა. გამოუცვალება და გასული მქონდა. შემდეგ რაღაცა ქოშები მინდა ეს სახლისთვის. სოფელში რომ ვატარო, იმ დღეს მინისოში ვნახე და იქნება შევარჩიო რომელიმე. ფოტოშურს კარგი ფასები იყო ძალიან. 10, 12, 15 ლარებში. შემდეგ უნდა შევიარო ბაზრობაზე. იქ რა მაინტერესებს? ხილი მინდა იდეაში. იდეაში მინდა მარწყვი ბავშვებისთვის, ერთი ორჯერ კიდე შეჭამო სანამ არის და ნახო კიდე ბადრიჯანი. მაღაზიაში ცოტა მეძერება და იქნება 1-3 კილო ავიღო. შემდეგ მინდოდა კიდე რაღაცა მინდოდა. პუდრა მინდა სახის და მანიკური მინდა, ვარგისფერი ან კაიცითელი ნახოთ. აი ესე ფეხუცებზე რო წავისო ხოლმე ზაფხულში. Ну, მოკლედ, წავალ ახლა, იმედია იუსტიციაში ძბეური ხალხი არ იქნება. საშილად ხელა, საშილად 33 გრადუსია დღეს. ასე რომ წავედით და ნახოთ რა ხდება. და კიდე სანამ მახსოვს. უნდა შევიარო ჭიტაში, აი ახლა ეხლა რომ არ გამხსენებოდა, დამოვიწყდებოდა ბოლომდე, სანამ სახში მივიდოდი, რაღაც მახსოვს. ჭიტაში უნდა შევიდე და კამილას არჩეული საჩუქარი უნდა ვიყიდო, მაგრამ ჯერ არ მივცემ, სანამ დაბადების დღე არ ექნება ის, რომ უნდა გამოიცნოს შიგრა საჩუქარი და ეს უცნობი ყუთი რო არის. მოკლედ სიურპრიზ ყუთი. ნახავაბა, ავარჩევი იქნება და კაი რამე შეგურჩი. აი, მიდიხარ გზაში და ბალი, ალუბალი. აი ესე კიდია. მარა ჯერ ყახია ეს. ამაზე ვიეძან. პროცეულის ყვავილები. ისიც ალუბალი. ავიდე თავადავნა ხო ცოტა შეიძლება ფიქს პრაში შევივლი ნახავა. იქაც შეიძლება იყოს რამე პოსტები. არ მოშავს ესკალატორი. მარა აღმოშავს. აი მე ძრის ცოტა სიგრილეა. იწვის ყველაფერი. მოვედით. მედია მარიკა ვაკეთდანაც. ამ გასულ რაღაც ორ წუთში ძალიან სწრაფად მიხარია. ეხლა შევავ ფიქს პრაისში და ვნახოთ იქნება საინტერესო რამე არის. ნახოთ, ხარი შევიდეთ. მეოთხე ესენია ცარცები. 90-ად დიდი ნაბორია ძალიან სხვათა შორის. სხვათა შორის კარგი საღებავებია ძალიან კარფასში. ესენი ისე რა მაინც არ მოიგონს. აი ამ დაგვარი. არა ესენი კარგებია ძალიან. ეს დიდიც შეხედეთ რამდენი ფერია. 24 ფერია და ღირს 10 ლარი. მე მინდა ახლა უფრო სიმართლე გითხრათ, ქოშები ნახო, ფოსტები. კარგებია. ეს კონდიციონერი არ მუშაობს. ისოცი. აუ, 90, 13 და 90. აუ, ვაქცინა საკუთრებს. არ ამიწოს. ესეთიც მირენას უნდა დამდაგვარი. ეს 20 ლარი ღირს.
ამაზე ესეც ძალიან სხვათა შორის. აქეთია. აუ, კარგი. 11 და 90 რაღაცის შეჩევა შეიძლება მოკლედ მილენასთვის მე ვნახოთ. ახლა ამისთვის არ მსალია, მინდა ფლოსტები თუ იქნა თუ არა და იქცავალ. ჯერჯერობით არ ჩანს ვერხედა. სხვა დროს არის ხოლმე, მაგრამ ახლა არა. აი ესეც მინდოდა, მე რა ვიგებ ამასაც. სალიტა რა არის, სალიტა. არის ასასნის ჩიხური დაიჯერდი. აა, ასასნის ჩასადები. ჩიხური. ესეგები, მაგრამ მე არ მჭირდება ეს სადმე წასაღებად უფრო. ეს აბაზანისთვის ხოთაშორის შხაპის ღრუბელი უნდათ ბავშვებს. ნახავ ახლა თუ არის. ასეც ქვია ღრუბელი, ღრუბელი უნდათ. სამი ვარი. მე რა რაღაცა ჩამომივარდეს. აი ესეთი ღრუბელია 3 ლარად და აი ესეთებია 4 ლარად. აი კიდე ამ დაგვარი 6 და 60. აი ესეც ავიღეთ ვარდის ფერს ერთსას. ეს ხავიღე, კიდევ ნახოთ აბა რა შეიძლება. ეს ციგნები როგორ მინდა ამაების შეგროვება დავიწყო რუსულ ენაზეც, მინდა რომ ჰქონდეთ ბავშვებს. სკოლნე პროგრამა, все произведения школьной программы, ისინი კარგი რაღაცები იქნება. მაგრამ в кратком изложении არ მინდა, ანუ მოკლეში ნარსია მარტო. ციგნები მიყვარს, რა თქმა უნდა, ქართულ ენაზეც უნდა იყოს და რუსულ ენაზეც. ყველანაირი რვეული. ცოტა ახლოს რო ყოფილიყო ეს მაღაზია ჩემთან, უფრო კარგი იქნებოდა. მოკლედ ფლოსტები არ არის. ცკი კრემია 4 ლარად. ცი, მე რომელიც საბოჭკრემი. ხელის კრემი, ხელის კრემი, ხელის კრემი. იმავეს არ აქვს. გაწყდა, იმ რეკლამისტები გაწყდა ჩვენი ტიპალაი. აშკარაც და ყველა მაგრეკლებს მოგვიწავჭერო. კი, იმიტომ რომ მანამდე სულკეთეთ ხო, მაგრამ ჩვენ მოავლენებით ის აქ მინდოდა კიდე პურის ფორმები მენახა. ერთი პერიოდი იყო ხოლმე, მერე გაწყდა. აი ახლაც ისე არ ჩანს. არა და მინდა, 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 მინდა პურის ფორმები ძალიან. ცოტა ცეცხლ გამძლეა, ნეტა რამდენიც არ ვიყიდე, მაინც ყველა ატარებს სიცხეს. მოვედი მოში, შევალ ახლა ჭიკაში. და ამარჩიო ბავშვისთვის საჩუქარს. აი ესეთი საჩუქარია მეგობრებო. პარკში ჩამიდეს. აი ამ ხელა დიდია საკმაოდ, ღირს 32 და 90. ნახოთ აბა შიგრა იქნება. გოგო ახატია და ეს გოგოსი არის, ბიჭისის არის ცალკე და მე რა გავაკეთებ ცალკე, ან ბოქსი მცინედია მოეწონება.
მოვედი მეგობრებო. ჩემ მოსული ერთე წყალი დავდიო. ცივი ცივი. ქარისა შიმრე. ცხელა მოვკვდი გამისა. супер გემრიელი, ძალიან ძალიან გემრიელი. აი იმას გიურიდებოდ დაშაზე რომ ჭამეთ, მაგრამ გვერი გემოქონდა. და ბალიც ავიღე, ბალიც 6 ლარიდა. აი ძალიან კარგი და ესეც ძალიან ძალიან გემრიელი იყო სხვათა შორის. გავსინჯე იქაც ერთიც არის. გასინჯე და ნახე როგორიაო. მაცა გემრიელია. კამილა ნუ ყირი ხარ ადე ვიდეოს ვიღებ, კამი. მოკლედ ეს ხერ მაინც კიდე ვაჭამო მეთქი ბავშვებს მარტო და რო შევეკითხე მეთქი ამაზე იაფი თუ იქნებაო და არ შანსი არ არისო. ნუ გონია თუ ეს კამილას საჩუქარია, ვაჩუნებ და რაც უნდა ის უქნას. თუ გინდ დღეს გახსნას, თუ გინდ შვიდამდე დაალოდოს. და არი არც იმედია ისეთი მაინც იქნება რომ გაუხარდეს. უბრალოდ ეს საჩუქარი მეც ძალიან მაინტერესებს თუ რა დავშიგი და მე რაც ალდე unboxing-ს ამას გადავუყურებ თავისებრ. დავიყიდეთ. Ну, плани де вихиде салатისთვის და ზოგადად სახლისთვის. Рехани იყიდე, кинзи და петрушка ვიყიდე. А ეს ყველაფერი, რა ვიცი, 5 დარში ცოტა მეძვირება მგონია, რომ ბევრი გამომართვა. მაგრამ არა უშვი ხარ რაც არის. მგონია ბევრი გამომართვა. ხოშები ვიყიდე, ცოტა ვიარები ბევრი ვიარე. კამერა მითხოდა ხოლმე შაშაბექსები, ვიარე, მითხოდა ვიარე. ქვეყნის ბაზრობები შემოვიარე და ვიყიდე ჩემთვის ხოშები საზაფხულოდ საფრატულოდ. ესეთი 11 ლარად მეტროს გადასასვლელში დაბლა პერეხოთში. მოკლედ რა ვიცი, ზლის რაღაცა მოვირგე. ყველაფერი ან დიდი მაგ, ან ფართო მაგ. მოკლედ აი ესენი ესეთი მე მგონი ფრენზე არაუშავრა. ასე რომ ისინი ვიყიდა ეს სახში ჩასასმელად ეზოში გასასვლელად და მოკლედ 11 ლარი რა იმედია ეს პრობლემა გასწორდება. ეს რაღაცა ნაგოლისთვის და იმერისთვის და ამერისთვის. შემდეგ დავიდე კიდე ფლორის პუდრა თუ ვინმე ხმაროს მეგობრებო მე მაქვს ხოლმე თუ ზემოთ გრანი მოლში, აი ესე პატარა სავაჭრო ესე დახლები როა ხოლმე შიგნით მოლშივე ესკალატორთან, იქ ყველგან ღირს 20 ლარი, მაგრამ დაბლა გადასასვლელში, მეტროს გადასასვლელში ღირს 15 ლარი. სადღაც მაღაზია შუაში ალბათ, საპარიკმახეროების შუა და ღირს 15 ლარი მეკობრებო და აი ესეთი ლამის აი ჩხილების მაგვარი ესეთი ვიყიდე 2 ლარად. ფეხებზე წასას მეკოთ რა ვიცი. ეს ისეთი უყარ ბავშვებს და უკიდე ისეთი ბეკონი ჩიფსის მაგვარი რაღაცა სახრაკუნო. უკიდე დეცკი კრემი. ძველი ძველი დეცკი კრემი. ესეთი გრუბები ასაბანად ესეთ სოფლისთვის.
ეს ორივე. კანი. მოდი დაგიყიდე. მოდი დაგიყიდე. ონებში, აი მაშინ ამას გადავუდებ, წავალე ხა საუჭრავში გავიტან. დიდი პარკიც მოკლედ ბევრი ვიარე, საშინელი ფასებია ბაზარში. ასე რომ მეგობრებო, არის. საშინელი სიცხე ხო აჯერ. და ფასებიც. არ არის პატარა, მე თქვენ გეტყვით. ასე რომ ესეთი ამბებია. კარგი მეგობრებო, წავალ ახლა მე ამებს გავრიცხავ, თორე შემომეჭამა ეს ჭუჭრიანად. მიყვარს ამბალი. მაგრამ ცუდია რომ მაინც ძალიან ძვირია. საქართველოში როგორც უნდა იყოს, როგორი ფასებიც უნდა იყოს, იმ ფასებთან შედარებით, მაინც მეძვირება ამ წელს ხილი. მე რა იქნება შევხედოთ, ალბათ კიდე და კიდე უფრო საფხურის ბოლოსკენ გაიაფდება, ატამი და რაღაცები მაინც იქნება და ატამიც ძალიან უყვართ შენ ბავშვებს. Ну ახლა მარცხო თუ აღარ იქნება, რა ვქნათ, არა უშავს. ცოტა მაინც ვაჭამ 1-2-3 ჯერ ამ წელს, ასე რომ საკმარისია. კაი, ბადრიჯანს მე ვნახავ მაშინ მაღაზიებში. სხვა გზა არ მაქვს. და ესე. ჯერჯერობით გემშვიდობებით, კარგად იყავით, ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩვენი არქივი კარგად.